რაჭაში შეგიყვარდათ ერთმანეთი? კი. ერთად სწავლობდით. ეს გორდეზიანია და მე ბერელიძე და მეზობლები ვართ და ერთი სკოლა გქონდა. სკოლაში შეგიყვარდათ ერთმანეთი? არა, ისე რა ვიცი. ჯერ ბაბუ შეუყვარდით თუ ჯერ თქვენ შეგიყვარდათ? ალბათ ორივეს. ერთდროულად. სიყვარულში პირველი რომელი გამოუტყდა? ალბათ მე. ბებო, თქვენ როდის გამოუტყდით? თუ არა? თუ ეხლაც არ აბა რა თუ უტყდებით? და ახლა ალბათ მიყვარდა და იმიტომ გამოვყევი მეცა და ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაჭა არის სიყვარულის კუთხე, ხო? სიყვარულის კუთხე ყველა სახით და ყველა მდგომარეობით და ყველა ამბით. აქაურობა რას ნიშნავს თქვენთვის? რა მნიშვნელობა აქვს რაჭას? დიდი მნიშვნელობა აქვს და აი ბაბო გადმოცემით ეს რაჭა და რაჭველი ხალხი იყო განთქმული და გვიყვარს ჩვენც და ყველა ვინც გაიგებს რაჭის ამბავს ყველას უხარია და ყველა გახარებულია.